2019 წლის 1 იანვრიდან სახელმწიფო პენსია 20 ლარით იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა პენსიონერი ყოველთვიურად 180 ლარის ნაცვლად 200 ლარს მიიღებს. ცვლილებას 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი ითვალისწინებს. თუ რამდენად გაუმჯობესებს სოციალურ მდგომარეობას პენსიის 20 ლარით მომატება, ამის შესახებ ქუთაისელი მოქალაქეები გვესაუბრებიან. 20 ლარის შეცვლის მდგომარეობა შეიძლება არ ამგონია. ევრათ არაფრად მანდამაის, მაგრამ სხვათაშორის მაინც კარგია რა. ყავშო გაგალი გააგდებიო, მაინც კაისე გამოდი. დიდი არაფერი, მაგრამ ის 20 ლარიც ალბათ რაღაცას ნიშნავს პენსიონერისთვის, რა ვიცი. უკეთესია რომ ეს მოიმატებდეს, მაგრამ სულ არაობას ხო მაინც აჯობებს, რა ვიცი. აბა თუ გაიზევა რა დააჯობებს, მაგას მეო. პატარა მეემატება პენსიონერს რაღაცა, თამარს ეყიდის, აღაზერები. იმეს შილო 20 ლარი რას მე ატირებული დავდივარ ქუჩას. ახალი წელი ჩემთვის არ იყო და არაფერი. 3 ცალი ხაჭაპურის დღეს გამოიყვანე 600 გრამი ყველი ვიყიდე. და იმითი გადავატარე ყველაფერი. ძალიან ცუდათა გვაქცამე, ძალიან ცუდა. მე მგონი არც არაფერს არ. იმიტომ რომ ფასები კატასტროფულად დიდია და ვალუტები კიდე დაზრდილია ძალიან. არაფერი, 20 ლარი არაფერი არ არის. ძალიან კარგია, ძალიან სასიამოვნოა. შეიძლება ერთეულებისთვის არა, მაგრამ არის ხალხი, ბევრისთვის არა, მაგრამ არის ერთეულები, რომლისთვისაც რაღაცას ნიშნავს. ძალიან კარგია, მოხარული ვართ. კარგად იყავით, კიდე უსურვებ საქართველოს და კიდე უსურვებ თელ საქართველოს. კიდე მოემატებიოს, ქონოდეს სახელმწიფოს იმის საშუალება, შესაძლებლობა, რომ გაეზარდოს პენსია პენსიონერებისთვის და გაუმჯობესებულიყოს ქვეყანაში საქმე. რა ვიცი, დედა, ტელევიზორში არაფერი არ ჩანს, მაგრამ არ ამბობენ, რომ მოემატება. მაგის იმედიც არ მაქვს, რომ ეგ 20 ლარის მოემატება. არ ამბობენ და. იმას კი იძახიან, პენსია უნდა დაგროვებითი პენსია იქნეს, დაგროვებითი პენსია, იმას არავინ არ იძახს, რომ მოემატება 20 ლარი. ან რას შეცვლის არაფერს? ის 20 ლარის იმათ კონდეს. გადასარევათ, ისე შეცვლის, რომ მეტი არ შეიძლება. მაინც ციტრა რუსები როგორ ამბობენ, იტო ხლებ. მგონი ვერაფერს ვერ შველის. ჯერჯერობით. თუ კი იქნება, კარგი იქნება და თუ არა და ამის იმედები ჯერ თავიდან არ უქნიათ და ახლა იქნება. იმედი გვექნება მის. რა, ცოტათი მაინც ხომ გაუნჯობესებს რაღაცას. ისე უმჯობესი ამ სახელწოდ მეტით გაზრდილიყო. შედარებით ან რამდენად ბევრს. როგიცრა გამამდიდრებს ხო არიზებს. ისე უკეთესია რა თქმა უნდა. თუ ველოდებით კიდე უკეთესობას. წელს საპენსიო უზრუნველყოფისთვის 1,925,000 ლარია გათვალისწინებული. შეგახსენებთ, რომ საქართველოში პენსია ბოლოს 180 ლარამდე 2016 წლის ივლისიდან გაიზარდა.